Bakur Kvashilava, profesori, საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის, ჯიპას, სამართლისა და პოლიტიკის სკოლის დეკანი, უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს, ეს დასკვნითი ნაწილი, ასე ვთქვათ, ჩვენი გადაცემის და ანალიზს გავაკეთებთ, როგორც სხვა სტუმრების შემთხვევაში, მაგრამ აი ახლა ცოტა პოლიტოლოგიური კუთხით. Საღამოშიდობის საბაკურ დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Შეგიძლიათ აი თავდაპირველად მოკლედ გვითხრათ თქვენი აზრით, რა მოხდა აი ამ სამ დღეში, რასაც ჩვენ ვუყურებდით თბილისის ქუჩებში. უმნიშვნელოვანესი რა მოხდა და რეალურად გამოჩნდა რა არის ხალხის ძალა. ხალხის ძალა სინამდვილეში და არა სახელით. Მოხდა ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქართულ ოცნებას უკვე დიდი ხანია ყავს აბსოლუტური უმრავლესობა პარლამენტში, არ ითვალისწინებს არასოდეს პოლიტიკური უმცირესობის ინტერესებს, ამის მიუხედავად მათ მოუწიათ რამდენჯერმე დაეხიათ უკან და საბოლოო ჯამში გაეწვიათ ის ავადსახსენებელი კანონპროექტი, რომელიც თვითონვე შემოიტანეს, შემდეგ თვითონვე დაუჭირეს მხარი საბოლოო ჯამში, ესე აღმოჩნდა, სხვისი ხელით შემოიტანეს და მერე თვითონ დაუჭირეს მხარი და ბოლოს გაიტანეს ისე, როგორც გაიტანეს. Ეს არის პირველი მნიშვნელოვანი გამარჯვება, მაგრამ გამარჯვება არ არის ოპოზიციის, ეს არის საქართველოს გამარჯვება. Ეს არის ისეთი გამარჯვება, როდესაც ქართველმა ხალხმა აჩვენა საკუთარ თავს და მერე უკვე დანარჩენ მსოფლიოს, რომ აქ შესაძლებელია მთავრობა იყოს ჭეშმარიტი და ანგარიშვალდებული საკუთარი ხალხის წინაშე. Თუ ამას ხალხი მოინდომა. Да, да, რა შეიძლება იყოს გამოცდილებების მიხედვით ივანიშვილის მომდევნო ნაბიჯები? Ხო, ну, ხაი ამის გამოცნობა ცოტა ძნელია. Ну, ლოგიკა რას ყარნახობს, ასე ვთქვათ, პროცესების. Ზოგადად ტენდენცია ქართული ოცნების და პრინციპში მე ვიტყოდი ნებისმიერი მთავრობის, როდესაც ამის საშუალებას მათ ხალხი აძლევს, არის ის, რომ შეეცადოს მაქსიმალურად გაზარდოს თავისი ძალაუფლება, დაყოს, ვინც მიაჩნია მოწინააღმდეგედ და შეინარჩუნოს პოტენციური შანსი იმისა, რომ იყოს სამუდამოდ. Ამიტომ ნებისმიერი ნაბიჯი, რომელიც გადადგმული იქნება ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან, იქნება სწორედ ამისკენ მიმართული. ევროატლანტიკური მიმართულებით მოსაოდნელია თქვენი აზრით, რომ რაღაც სხვა გზებით იგივე გააკეთოს, იმიტომ რომ ჩვენ დღის წესრიგში გვაქვს ახლა კანდიდატის სტატუს მივიღებთ თუ არა წლის ბოლოს. თქვენ აღიქვამთ ამ პროცესისე, რომ ეს საბოტაჟისთვისაც იყო, გარდა იმისა, რომ დიქტატურის კანონი იყო პირდაპირ, საბოტაჟსაც ისახავდა, აი ოპერატიული თვალსაზრისით საბოტაჟსაც ისახავდა მიზნად. გვაქვს ბევრი საფუძველი იმისა, რომ ასეთი ეჭვი გქონდეს. Იმიტომ რომ საეჭოდ დაემთხვა ამ კანონის ინიცირება სწორედ იმ პერიოდს, როდესაც შუალედური ანგარიში უნდა გამოქვეყნებულიყო. ცნობილი იყო ისიც, რომ საქართველო გარკვეულ პარამეტრებში საკმაოდ სახარბიელო პოზიციაშია და არის რეალური შანსი იმისა, რომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ხაი 12 პუნქტს მიღმა რაც საკითხები, აი კაი მდგომარეობა. დიახ, დიახ, ეს ცენტრალური მნიშვნელობის არის, ხო? Და აქედან გამომდინარე, ვინაიდან ამის ძალიან კარგი შანსი იყო, სწორედ ამ დროს ისეთი კანონის ინიცირება, რომელიც ფაქტობრივად უკვე თავიდანვე ცნობილი იყო, რომ მიმართული იყო იმისკენ, რომ მაქსიმალურად შეიზღუდოს ქვეყანაში სიტყვის თავისუფლება და მთავრობა დადგეს კრიტიკის მიღმა, ხომ ფაქტია, რომ ემსახურებოდა იმას, რომ ევროკავშირის ქონოდა მკაცრი რეაქცია და იძულებული გამხდარიყო საქართველოსთვის კიდევ ერთხელ ეთქვა უარი. Მე არ ვამბობ იმას, რომ ახლა გარანტირებულია დადებითი პასუხი, მაგრამ ფაქტობრივად ამ კანონის მიღება ამის განმაპირობებელი იქნებოდა. Საინტერესო არის პოლიტიკური პარტიების ნაწილი, ჩვენ გვისაუბრია ამ თემაზე და საკმაოდ დიდი პრობლემებია ამ მხრივ. Აი ამ პროტესტმაც წინა არაერთმა პროტესტმა გამოაჩინა, რომ ოპოზიციური პარტიები ვერასოდეს ვერ გახდნენ წამყვანები ამ პროცესის და ეს პირდაპირ დაკავშირებულია მათ მიმართ ნდობასთან. Როგორ ფიქრობთ, აი ახლა მიეცა ახალი შესაძლებლობა ოპოზიციურ პარტიებს, რომ გამოასწორონ ეს მდგომარეობა, აღადგინონ კავშირები, ან სადაც ჩატეხილი არის, იქ აღადგინონ და სადაც საერთოდ არ ქონდათ კომუნიკაცია საზოგადოებასთან, იქ რაღაცნაირად დაამყარონ ეს კომუნიკაცია. Მე ვიტყოდი, რომ ამ დღეებმა ჩვენ ყველას გაგვიჩინა იმედი იმისა, რომ შესაძლებელია პოლიტიკურ პროცესებში ჩართულობა
კონკრეტული შედეგი გამოიღოს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ხალხს ჯერა თავის საქმის, ჯერა რომ ის რისთვისაც ქუჩაში დგანან, აპროტესტებენ და ითხოვენ სამართლიანი საქმეა. Da, am შემთხვევაში უკვე არც აქვს მნიშვნელობა იმას, რომ ვთქვა წარსულში ვის რა ჩაუდენია და ვის რა ნდობის კრედიტი ჰქონდა. Სწორედ ეს დავინახეთ ჩვენ აი ამ აქციების დროს და დავეთანხმებოდი იმას, რომ ეს ქმნის უნიკალურ იშვიათ. Შესაძლოა ბოლო შანსაც იმისა, რომ ჩვენ შევქმნათ ისეთი პოლიტიკური გარემო, სადაც აღდგება ნდობის გარკვეული ხარისხი, გაიზრდება ნდობა. Ისეთი ინსტიტუციების მიმართ, როგორიც არის პოლიტიკური პარტიები, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებიც, მათ დამატებულისად, და ისინი უფრო მეტად გახდიან თავიანთ საქმიანობაში, უზრუნველყოფენ ჩართულობას ხალხის, ისე როგორც აი ეს ბუნებრივად მოხდა აი ამ შემთხვევაში, როდესაც პარტიები, სამოქალაქო საზოგადოების წევრები, ორგანიზაციები, უბრალოდ ახალგაზრდობა, სტუდენტები, ლექტორები, პროფესორები და შემიძლია ვთქვა, რომ ქართველი ხალხი იდგა ერთად და ამბობდა იმას, რომ ვეღარ მოგვატყუებთ, რომ თქვენი დევიზი ღირსებით ევროპისკენ უბრალოდ თვალის ახვევაა. Ჩვენ აღარ გუჯერა იმის, რომ შესაძლებელია შენ უარყო ყველა ის ღირებულება, ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც შემოდის შენი მომავალი პარტნიორისგან, იმ ოჯახისგან, რომელსაც შენ ელოდები, რომ ამბობ, რომ მე ამ ოჯახის წევრი ვარ, ამ ოჯახის წევრი უნდა გავხდე, და როდესაც სასაცილოდ არ ყოფნის ის რეკომენდაციები, რომელიც იქიდან შემოდის, აღმოჩნდა ისე, რომ ვეღარ დაიჯერა და აღარ დაიჯერა მოსახლეობის უმრავლესობამ, რომ მაინც ეს ნიშნავს იმას, რომ შენ ევროპისკენ მიდიხარ. Politicul arena zeirotsas partiebze saubrobt rogor fikrobt anu es partiebi unda gaxtnen uketesebi tavachignit upro demokratiulebi tu aseve chndeba kargi shesadzreblobebi rom sva partiebi gachtnen politikur velze partiis chamoqalebeba ar aris advili sakme da arts tneli teknikurat kho kho teknikurat kho magram პრაქტიკულად მერე რო გამართო პარტიული ორგანიზაციები და ასე შემდეგ, ცნობადობა, რა ვიცი, ამომრჩევლის მიმხრობა, ეს არ არის ადვილი საქმე ნამდვილად. შესაბამისად, ახლა უფრო კონცენტრაცია უნდა იყოს იმაზე, რომ თავად ეს არსებული პარტიები გაძლიერდნენ, თუ იქნებ ვიღაცამ სცადოს, რომ ახალი პოლიტიკური პარტიით შემოვიდეს. დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი მცდელობები იქნება და ჩვენ ახლა რა უფლება გვაქვს რომ ეს დაუშალოთ, ხო? მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს არ უნდა იყოს ჩვენი მთავარი, ვთქვათ, ყურადღების საგანი. აქ მთავარია როგორ წავა ეს პროცესი, უზრუნველყოფილი იქნება თუ არა იმ ხალხის ჩართულობა პოლიტიკურ პროცესში, ახლა რომელსაც ჩვენ ვხედავთ, რომელმაც უზრუნველყო აი ამ უნიშნელოვანესი შედეგის დადება. ეს შედეგი თავისთავად ბუნებრივია, რომ ახლა ერთი შეხედვით, ხომ, სტატუს კვოსთან გვაბრუნებს. არ იყო ეს კანონი და არც ახლა არ არის, ხომ? უბრალოდ ხელი შეუწყობ მდგომარეობის გაუარესებას, მაგრამ თვითონ როგორც პროცესმა აჩვენა ის, რომ არ არის ქართული ოცნება ესეთი დაუმარცხებელი ძალა და როდესაც ის აი ესე გამოკვეთილად, თანმიმდევრულად, არასწორად იქცევა, ამბობს ერთს, იქცევა მეორენაირად და გვაშორებს იმ ევროპულ მომავალს, რომელსაც თავებმა შესწირეს თავიანთი შრომა, ხომ, საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან დღემდე, იგივე სახელმწიფო სტრუქტურებში, საჯარო სექტორში. აი ამ ხალხის შრომის წინააღმდეგ მიდის მხოლოდ იმიტომ, თუნდაც რომ ხელისუფლება შეინარჩუნოს, მე ვთვლი, რომ ეს ისედაც ქმნის ისეთი პროცესის შესაძლებლობას, როდესაც ხალხი, თუ გნებავთ ძველი პარტიებით, გნებავთ ახალი ორგანიზაციებით, შეძლებს გადაწყვიტოს ჩვენი უმთავრესი ამოცანა, ჩვენი დამოუკიდებლობის უზრუნველყოფის მთავარი მიზანი, გავცდეთ ჩრდილოეთის იმპერიის, რუსეთის კლანჭებს და გავერთიანდეთ ისეთ ოჯახში, სადაც ხალხი მართავს საკუთარ ქვეყანას. აი ჩვენ გავიხსენეთ გადაცემის დასაწყისში 2019 წელი გავრილოვის ღამე, მაშინაც აი ესე კონკრეტულ რაღაცაზე მისცა ძალიან მნიშვნელოვან რაღაცაზე რეაქცია საზოგადოებამ. Ახლაც იყო ძლიერი პროტესტი, მაგრამ არის ერთი დიდი განსხვავება მაშინდელ და ახლანდელ ვითარებას შორის. ეს არის კონტექსტი, უკრაინაში ომის კონტექსტი. აი ეს რამდენად ცვლის მთლიანად, ასე ვთქვათ, მოცემულობას საქართველოში პოლიტიკურ ველზე. რა
რა მასშტაბის გავლენა აქვს ამას ახლა პროცესში და პოლიტიკურ პროცესებზე უკრაინის თემას? Ამას დიდი გავლენა აქვს, იმიტომ რომ ხო მოსახლეობის დიდი ნაწილი თვლის, რომ საქართველოს შეუძლია კონდეს უფრო გამოკვეთილად პროუკრაინული პოზიცია ვიდრე აქვს, თუმცა ხას უსვამ, რომ საერთაშორისო ფორუმებზე, საერთაშორისო ორგანიზაციებში ხმის მიცემის დროს საქართველო თანმიმდევრულად იკავებს პროამერიკულ, პროევროპულ პოზიციას და ყოველთვის ხმას აძლევს უკრაინას. თუმცა იყო ერთი შემთხვევა, როდესაც არ მისცა რუსეთის ტერორისტულ სახელმწიფოდ გამოცხადებას ხმა. იყო ეს შემთხვევა. იყო ხო ეს შემთხვევა. კი, ნამდვილად, მაგრამ აი ძირითადად სწორედ ამ გზით მიდის, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. Განწყობა, ტენდენცია, აი როგორი რაღაცა იგივე, აი კონტექსტი, რომელიც მოდის ჩვენი მთავრობიდან, ჩვენი პარლამენტარებიდან, ხო, უმრავლესობიდან, იძლევა იმ შეგრძნებას, რომ ისინი აი ძალიან უხალისოდ უჭერენ მხარს უკრაინას. Და ეს უხალისობა ძირითადად მათი აი ამ შიდა პოლიტიკური ვიწრო შეხედულებებიდან გამომდინარეობს. Ისინი ვინაიდან აკავშირებენ, თქვათ, ოპოზიციას, ხომ, და კონკრეტულად კი ნაციონალურ მოძრაობას უკრაინის სენტიმენტებთან, ამიტომ მიდიან პრაქტიკულად ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების. აი, ფიქრობ თუ არა, ეს საინტერესოა, ფიქრობ თუ არა, რომ დარჩა ქართული ოცნება და ამ წუთასაც დარჩენილია რაღაც ძველ სცენარში, პროპაგანდისტული თვალსაზრისით და ვერ დაეწია მოვლენებს. რაღაც სხვა მოხდა ამ დღეებში და ისინი აი როგორ ვთქვა, ძალიან ყოფით ენაზე რო ვთქვა, ისევ ნაცებს გაიძახდნენ, როდესაც სხვა რაღაც ხდებოდა საერთოდ. მათ თვალწინ რუსთაველზე ვერ მიხვდნენ პროცესს. კი, კი, ნამდვილად ესე იყო, მაგრამ ეს იყო, მე ვიტყოდი, უიშვიათესი შემთხვევა, გამონაკლისი შემთხვევა. ყველა სხვა შემთხვევაში ოცნება ახერხებდა საკუთარ პროპაგანდისტული მანქანის გამოყენების მოსახლეობის უმრავლესობის შეცდომაში შეყვანას და იმის დამტკიცებას, რომ ჩვენი გზა ევროპულად რჩება, მიუხედავად იმისა, თუ რას ჩადივართ, ხო? და რომ აი ასკინკილით არ გვინდა ევროპაში შესვლა და ჩვენ მტკიცედ უნდა ვიდგეთ. რეალურად მტკიცედ დგომა გამოიხატებოდა იმაში, რომ მთავრობას და ხელისუფლებას არ დაეთმო არც ერთი ბერკეტი იმისთვის, რომ პოლიტიკური შეჯიბრებათობის პრინციპი ოდნავ მაინც გათანასწორებულიყო. ეს არის ეს ფეხზე არ დგომა, რომ რეალურად უზრუნველყოს ქართულმა ოცნებამ ის, რომ მუდამ იყოს ხელისუფლებაში, რომ მას ჰქონდეს მხოლოდ უფლებები და ხალხს არა. აი ეს არის აქ მთავარი გამოწვევა და მე ერთადერთი შიში ის ამაქვს, რომ ვთქვათ, ეს არ აღმოჩნდეს მხოლოდ ერთი ცალკე განყენებული მომენტი და ოცნებამ ისევ შეძლოს აი მანქანის ამოქმედება, როგორიც იყო მაგალითად ის, რომ ღირსებით ევროპისკენ. აი აბსოლუტურად შეუსაბამო და შეცდომაში შემყვანი ლოზუნგი და ცინიკური იმ ფონზე, თუ რა ხდებოდა იმ ეტაპზე. ძალიან დიდი მადლობა, ყოველთვის საინტერესოა თქვენთან საუბარი. ბაკურ გვაშილავა პროფესორი, ჯიპას პროფესორი, სამართლისა და პოლიტიკის სკოლის დეკანი იყო ჩვენი სტუმარი.